თავისუფლება, რა თქმა უნდა, მათე დევიძეს. გუშინ ძალიან მძიმე დღე იყო ყველა პოლიტპატიმრის ოჯახისათვის. ნამდვილად. ფაქტობრივად ყველამ საკუთარი თავი წარმოვიდგინეთ უკვე. აი ივლისის ბოლოს დაახლოებით იქნება დასკვნითი სხდომები ზვიადისა და 8 სინდისის პატიმრის შემდგომ დღეებში მიმდევრობით უკვე 11-ის იქნება და ფაქტობრივად საკუთარი თავი წარმოვიდგინე უკვე აი რა სიტუაცია გვექნება ივლისში, თუ რა თქმა უნდა მანამდე რაღაც გარდატეხა ვერ მოვახდინეთ და რაღაც ვერ შევცვალეთ კონკრეტულად პროტესტში და პროტესტის ძალით იძულებით ვერ შევაცვლევინეთ რამე და აი ასე ჯიუტად გააგრძელეს ეს გზა. აქედან გამომდინარე ნამდვილად იყო ცხარე ცრემლები, განსაკუთრებით დედების, რომლებიც ელოდებიან ამ დღეს და ასევე საკუთარი თავი წარმოიდგინეს უკვე ამ სიტუაციაში, მაგრამ მოსალოდნელი აუცილებლად იყო ეგ.